დავრუნდით პირდაპირ ეთერში, ახლა კი გვესაუბრება დეკანოზი ზურაბ ცხოვრებაძე. დაგვიწყოთ მამა. მეთმე დაგვიწყოთ. ტრადიციულად ჩვენ საუბრობთ ხოლმე დიდმარხვის თითოეულ კვირაზე და კონკრეტულად იმაზე თუ ვის ან რას იხსენიებს ხოლმე წმინდა ეკლესია. მეხუთე კვირას მართლმადიდებელი ეკლესია იხსენიებს წმინდა მარიამ მეგვიპტელს. ანუ იმ დღეს არის მისი ხსენება. და ბუნებრივია, როგორც სხვა შემთხვევაში, ამასაც რაღაც გარკვეული მიზანდასახულობა აქვს. და ეს მიზანდასახულობა კარგად გამოჩნდება, თუკი ჩვენ გავიგებთ და გავიხსენებთ იმას, თუ როგორი იყო წმინდა მარიამ მეგვიპტელის ცხოვრება. ეს მასაც საოცარი მაგალითი გახლავთ დაცემისა და შემდეგ მონანიებისა, სულიერად ფეხზე წამოდგომისა. იგი გახლავთ ალექსანდრიელი, ანუ ეგვიპტიდან იყო მარიამი და ბავშვობიდანვე იგი ცუდ გზას დაადგა, ცხოვრების ძალიან ცუდ გზას დაადგა. იგი მეძავეობაში ატარებდა თავის წუთისოფელს და რყნიდა თავის სულსა და სხეულს, როგორც იცით, ის ვინც მეძაობს და სიძვაშია საერთოდ ჩართული, იგი შეურაცხყოფს არა მარტო თავის სულს, არამედ თავის სხეულსაც. აი ასეთი ცხოვრების წესით ცხოვრობდა იგი, რომ არა ერთი განსაკუთრებული მოვლენა. და ეს განსაკუთრებული მოვლენა დაკავშირებული იყო წმინდა ქალაქ იერუსალიმთან და ცხოველსყოფელ ჯვართან, რომელიც იქ ინახებოდა. მოგეხსენებათ, რომ ეს ცხოველსყოფელი ჯვარი არის ის ჯვარი, რომელზეც გაკრული იყო მაცხოვარი ჩვენი იესო ქრისტე. ერთხელაც ჯვრის ამაღლების დღესასწაულზე, როდესაც ბევრი ხალხი წავიდა და გაემგზავრა იერუსალიმში, აი ამ გემს, იერუსალიმში გასამგზავრებელ გემს, გაყვა მარიამ მეგვიპტელიც, მაგრამ არა იმიტომ, რომ იგი იქ თაყვანიეს ჯვრისთვის ან საერთოდ სულიერი ინტერესების, მას ჰქონდა სხვა, აი ის რახვები, რაც შეიძლება ჰქონდეს მეძავს, სადაც ბევრი ხალხია, იქ ბევრი გარყვნილება შეიძლება დაითესოს და ამ მხრივ ესე ვთქვათ ასპარეზი მეტია და სწორედ ამიტომ წავიდა იგი. და ესე იგი აი აგრძელებდა ამ თავის გარყვნილებას, აცუნებდა ხალხს. და ერთ დილით მან დაინახა, რომ ძალიან ბევრი ხალხი მიემართებოდა სადღაც და გაყვა ამ ხალხს. აღმოჩნდა, რომ ყველა ეს ადამიანი მიდიოდა აი ამ ტაძარში, იერუსალიმის ტაძარში, სადაც იყო ცხოველსყოფელი ჯვარი დაბძანებული, რაცაც აყვანიესაც მისთვის. და აი უკვე იქ მისულს რაღაც ინტერესი გაუჩნდა, ეხილა ეს ჯვარი. და აქ მოხდა სასწაული, ვერაფრით ვერ შევიდა იგი ტაძარში. რაღაცა ძალამ იგი გააჩერა ერთ ადგილას და არაძლევდა საშუალებას, რომ შესულიყო. იმდენად აშკარა იყო ეს სასწაული, იმდენად აშკარა იყო ღვთის ხელი აი ამ ამბავში, რომ მარიამ მეგვიპტელი მიხვდა იმას, რომ აი თავისი ესეთი დიდი ცოდების გამო უფალი არაძლევდა სასწაულებრივი წესით მას საშუალებას შესულიყო ტაძარში. და აქ მოხდა გარდატეხა მასში. მან თხოვა უფალს, რომ ონც ეხლა მიეცა საშუალება მისთვის, რომ მისულიყო და თაყვანიეცა ამ ჯვრისთვის. და იგი არამთუ დაუტევებდა ამ გზას, რაზეც იდგა, არამედ პირიქით, ღვა წლის გზა შეუდგებოდა და მართლაც, ესე იგი, აი ეს უცნაური წინაღობა, ასე ვთქვათ, უხილავი წინაღობა დაიხსნა, იგი შევიდა ტაძარში თაყვანის ჯვარს და შემდეგ გადაიარა მდინარე იორდანე და გავიდა უდაბნოში. კაცრავად უდაბნო, ესე იგი იორდანე, მდინარე იორდანის გადავლა, როგორ წესი ასოცირდებოდა მეუდაბნო ცხოვრების დაწყებასთან, იმიტომ რომ შემდეგ აი უდაბნო ადგილები იწყებოდა. და ამის შემდეგ დაიწყო მისი მრავალწლიანი ღვაწლი სულიერი აღორძინებისთვის. რა შემდგომ მოხდა ეს ღვაწლი? ესე იგი, ეს იყო საოცარი თავდადება.
Atkınsız, armoni diginet, gomare oba, kalisa, halkazda kalisa, romelit, çorup, udabnoşi, man tanz ayrım tile di puri. Suara peyti sarıbar tavuk, erti heli tan satmeni rahat masetso. Da, ayse gibi, udabno sitske, udabno sitsive. O saçma sarar sebep, çıklis naklulavan eba. Ես ყველაფერი მან იტვირთა. ხანდახან ისეთ მძიმე მდგომარეობაში ვარდებოდა ყველაფერი ამისგან, რომ უსულოდ ვარდებოდა მიწაზე და როგორც მკვდარი ისე იწვათ. აქ არის ახლა ცხოველთაგან საფრთხე, ქვეწარმავალთაგან საფრთხე და რაღაცა სრულიად ადამიანისთვის გაუსაძლესი პირობები. აი თითქოს ადამიანი ფიქრობს, როგორ უნდა ეცხოვრა მას ამ პირობებში. Კიდეც არის მის ცხოვრებაში ესეთი ფრაზა, რომ ესე იგიო, ვინმე არ შეორგულდეს, არ დაეჭდეს იმაშიო, რაც აქ არის მოთხრობილიო, აი ესეთი საოცარი ცხოვრება, რაც არის აღწერილიო. Და აი ამ ეხლა რითი იკვებებოდა ეს პური ბუნებრივია, მას გაუთავდა ეხლა რომდენიმე ეყოფოდა. İki gibi buda, rahat balık gibi, tamam sen, anın saç verdi arkve, da senare biz pes verdik. Ay udabın o şeyler, onda kopyalıyor. Rahat o eşma ki sahne ne bıdola su marta o da, mas, seki rodu saçı sen balık hep sinca o da, mas cam da, tevzi sen de kurtis gemi o sahsen evde. Eşma ki cilop da, sul muz müvat, mas hep fikrayım saçma lebze, rahat seki cam da, gübteşi taviz garkonu bitkolabiz. Kanalobashi. Rodesats meobs lotsvebis survili michteboda psalmonebiso tvichon qveba igi shemdgomshi isegi maxsenebda me im simgrebs romelits igo utsmatsul simgrebs sidvis axsavse simgrebs romasats igi itsnobda tavisi tsina tskhovrebida da ay ase tslinan tslamde midioda misi qvatsli da tanatsamobit მან შეძლო მოენანიებინა თავისი ცოდვა და არა მარტო მოენანიებინა, არამედ უდიდეს ღვაწლში შესულიყო და სულიერად ამაღლებულიყო და უფალს არ უნდა დამალულიყო მისი ცხოვრება და გარდა ამისა კიდე სხვა მიზეზი იყო, რომლის გამოც მან გაამჟღავნა ამის შესახებ მერე გეტყვით თუ რა იყო და აი იგი გამოაჩენს ესეთ მოღვაწეს Mama Zosimes, Romel Rumi ცხოვრება თითქოს ანტიბოტია მთლიანად აი მარიამ ეგვიპტელის ცხოვრების. იმიტომ ბავშვობიდანვე ისო იზრდებოდაო ესეთი სულიერი ცხოვრებით. Შემდეგ ადრევე აღიკვეცა ბერად, იხწოდა და 53 წელი გაატარა მან ბერობაში. Და ბოლოს როგორც მის ცხოვრებაში წელია, გული სიტყვა მივიდა მასთან, ესე გული სიტყვა. Ანუ საცტური დღეს აი გულისხმას რო ეძახიან რაღაცნაირად ცოტა უკვე ძველ ქართულში ეს რასაც დღეს ეძახიან გულისხმას სინამდვილეში ეს არის გული სიტყვა. Ანუ რაღაც საცტური ფიქრი, არასწორი აზრი. მივიდა მასთან რომ საერთოდ შეიძლება ვინმე იყოს მონაზონთაგან ისეთი აღმატებული როგორც ეს თვითონ არის. ამაზოსიმე ესე იგი ისეთი ყვაჩი იყო, შეიძლება ვინმე ისეთის ფიქრები მოსდიოდა. Ვინმე არის ამ ქვეყნად ისეთი, რომელსაც შეუძლია მას რაიმე ასწავლოს მონაზონური ცხოვრებიდან. წარმოიდგინეთ, ხო თვითონ როგორ სიმაღლეს იყო მიღწეული, რომ კაცრავად აი ასეთი ბძოლები დაეწყო მას, სულიერი ბძოლები დაეწყო და აი ამ ფიქში რომ იყო მას ჰქონდა ესეთი, ვიცითე, ანუ ამ თავისულიერ ცხოვრების მანძილზე ბევრჯერ ჰქონდა ღვთის ხილვა, ანუ აქედანაც ჩანს, რომ მას სულიერ ცხოვრებაში წარმატებები ჰქონდა. Ო წასულიყო აი პალესტინის უდაბნოში და იქ მისულიყო, იმიტომ რომ იქ ძალიან მგზნებარე სულიერ ცხოვრებას ეწეოდნენ. მათსაც მივიდა იქ მათთან ერთად მოღვაწეობდა იხილა მართლა დიდებული მამები და მათთან ერთად მან ასეთი რამ გააკეთა, რომ დიდმარხვის დასაწყისში, ანუ ყველიერის კვირიაკეს ის როგორც სხვა მამები გავიდნენ უდაბნოში სამოღვაწეოდ. ვინც ჩვენი ერთგული მაყურებელია, მას ახსოვს, რომ ჩვენ როდესაც საუბრობდით დიდმარხვის დასაწყისზე, ჩვენი გვახსენეთ ეს ტრადიცია პალესტინელი ბერებისა. როდესაც გაცხრავთ, ისინი გადალახავდნენ ხოლმე იორდანეს და მთელ დიდმარხვას ატარებდნენ აი უდაბნოში.
სპეციალურად ესე იგი ცალცალკე გადიოდნენ ხოლმე, რათა ერთმანეთის ღვაწლის ეს არ ენახათ, ვინ რას ჭამდა, ვინ როგორ ღვიძალებდა და ასე შემდეგ. ესეც კი იყო, თუ ისინი შემთხვევით უდაბნოში შორიდან გადააწყდებოდნენ ვიღაცა, დაინახავდნენ, რომ მათი სულიერი ძმა სადღაც ჩანს, მაშინ სხვა გზით უნდა წასულიყო, ანუ ერთმანეთს უნდა მოშორებულიყო და ასე ისინი ატარებდნენ დროს, ან ბზობის კვირამდე, ან თვითონ აღდგომის კვირამდე. და მერე ბრუნდებოდნენ უკვე მონასტერში, უფრო ბზობის კვირას ბრუნდებოდნენ. აი, მამა ზოსიმეც ესეც ღვაწლი იყო, გავიდა იგი, მოღვაწეობს, ლოცულობს სინანულშია და ამ დროს ხედავს ადამიანის სულს, რომელიც იყო მზისაგან გაროჯულიო, მცხუნვალე მზისაგან გაროჯული და უკვე ტანსაცმელი აღარ ჰქონდა და თმა ჰქონდა თეთრი, სპეტაკი თმა, ანუ გაჭაღარავებულიო მთლიანად. და ხა მიხვდა, რომ ეს არ არის მონასტრის ძმობიდან არავინ და უნდა რომ მას რაღაცა გულმოუგზნო, რომ ვიღა დიდ მოღვაწესთან აქვს მას საქმე და უნდა რომ ესე იგი მისი ღვაწლის შესახებ გაიგოს და გაემართება მისკენ, მაგრამ ის გაურბის მას. როგორც ცხოვრებაში წერია, ესე იგი თავისი სიბერის უძლურებაც კი დაუტევა ზოსიმემ და სირბილის წაფი ნაბიჯით გაეკიდა, ოღონც კი დაწეოდა, მაგრამ ვერ ახერხებს მას და დაწევას და ბოლოს დაუკვირებს, რომ რატო გამირბიხარო წმინდაო მამაო, მეო ბერი ვარო და მინდაო რომ შენ ესე იგი გაგესაუბრო სულიერ ცხოვრებაზე. და ამ დროს ხდება საოცარი, ეს უცნობი უცბად მიმართავს მას სახელით, მამა ზოსიმეო, არ გაგიკვირდე ეს ჩემი გაქცევაო, იმიტომ რომ მე დედაკაცი ვარო და შესამოსელი არ მაქვსო, ამიტომ თუ გინდა რომ გავისაუბროთო, შენიო შესამოსელი მომაწო, ისე გადმომიგდეო, ის ამოეფარება ქვას და მე შევიმოსები და გენახვები და გავისაუბრებ. და ეს შესამოსელი მართაც გადაუგდო მამა ზოსიმე, მაგრამ ამავე დროს დიდი გაკვირვება და გაოგნება დაეუფლა, იმიტომ რომ უცნობი ადამიანი მას მიმართავდა სახელით და ვინაიდან სულიერ ცხოვრებაში გამოცდილი იყო ცხოვრება ეს ავტორი გვეუბნება, მიხვდავ ის, რომ ასეთი რამ სრულიად შეუძლებელია, თუ არა ესე იგი გამოცხადებით თუ ეუწყება ადამიანს სახელი. და აი შემდეგ შედგა მათ შორის საუბარი, შედგა საუბარი, მაგრამ მამა ზოსიმე უკვე არის საოცარ მოწიწებაში და გრძალვაში. ანუ აი იმ გულისიტყვის საპასუხოდ, რაც მას ჰქონდა, რომ ვინღარი ეხლა დარჩენილი ისეთი განსაკუთრებული ღვაწლის, რომელსაც შეუძლია რაიმე მე მასწავლოს, რაც ჩემზე აღმატებულია, უფალმა ეს დაუშვა, რომ სწორედ მას ენახა წმინდა მარიამ ეგვიპტელი, არა სხვას, არამედ მას. ესე იგი ორი მიზანი იყო: ერთი, რომ მარიამ ეგვიპტელის ცხოვრება გამხდარიყო ყველასათვის ცნობილი, და მეორე, რომ თვითონ მამა ზოსიმე განკურნებული იყო აი ამ გულისიტყვისაგან და გამოფხიზლებული იყო და დამდაბლებული იყო, იმიტომ რომ მარიამ ეგვიპტელის ღვაწლი იყო მასაც რაღაც გასაოცარი და აღმატებული. და სწორედ მამა ზოსიმეს მოუყვა მარიამ ეგვიპტელმა ეს თავისი ცხოვრების მდინარება. აი რასაც ჩვენ მოუყვებით, ეს არის სწორედ მათი დიალოგის შედეგად დარჩენილი. და ის უყვება, თუ როგორ მოღვაწეობდა, როგორ იყო და ისეთი გზალვა აქვს მამა ზოსიმეს, რომ დაიჩოქებს და ცხოვსო დამლოცეო. მაგრამ მარიამიც დაიჩოქებს და ისე უნდა დამლოცე და აი ასე კარგა ხანს მიდის მათ შორის ერთსიტყვიანი დიალოგი: დამლოცე, დამლოცე. ესე იგი ორივე ითხოვს ერთმანეთისგან დალოცვას. და მარიამი ეუბნება: მამაო, შენო მღვდელი ხარო და ხშირად დგახარო წმინდა ტრაპეზის წინაშეო და წირვას აღასრულებო, ამიტომ შენ გეკუთვნის პირველ რიგში დალოცვაო. ესე იგი კიდევ ერთი გამოცხადება, რომ ესე იგი იცოდა, რომ ეს მღვდელი იყო, ამიტომ ახლა კი მოღვაწე იყო, შეხედა, მაგრამ შეიძლება ყოფილიყო უბრალო ბერი, მაგრამ ამან ესეც გამოიცნო, რომ ეს მღვდელმონაზონი. კიდევ უფრო გაუგდა და მამა ზოსიმემ უნდა: კი, მაგრამ შენო ისეც სასწაულებს აკეთებო, რომ შენგან მინდა მე დალოცავ და მასაც ამ დალოცვას იღებ. შემდეგ ერთად ლოცულობენ ისინი და წმინდა ზოსიმე დაჩოქილია, თავი დახრილი აქვს, ლოცულობს და მყოვარ ჟამს, ანუ დიდხანს იყო ეს ლოცვა და რომ გაგძელდა დიდხანს,
ამაზე სიმემ აწია უცბად თავი და აღმოაჩინა რომ მარიამ ეგვიპტელი არის ჰაერში აწეული სიმაღლეში არის აწეული და თან აი ამ საუბარში იგი წმინდა წერილიდან ციტატებს ახსენს და ამაში ჩაეკითხება ოსიმემ საიდან ეს ციტატები და შენ აგიკითხავს წმინდა წერილი და ამან უთხრა არამთუ არ წამიკითხავს წერა კითხვაც კი წესიერად არ ვიცი წერა კითხვა არ ვიცი ანუ წმინდა წერილი ცოდნას იგი იძენდა ზებუნებრივი გზით არამქვეყნიური გზით და ჩვენ ვიცით სხვა მაგალითი იმდენად იძღვაჩი იყო და რაც არის შედეგი ქონდა ამისი და ჩვენ სხვა შემთხვევებით ვიცით როდესაც ესე წმინდა წერილის ცოდნა ცოდნის ნიჭი მიუცია უფალს ადამიანებისთვის მოღვაწეობისთვის კი ზოგი ხა შეიძლება მთელი წმინდა ახალი აქვს მან ძველი აქვს მას კი ზეპირა ცოდნა და წარმოედგინეთ აი ისეთი ეძლეოდა უფლისაგან და ასეთ რამეს ცხოვს მარიამ ეგვიპტელი რომ ზიარების ღირსი გახადოს იგი და მომავალ წელს რომ ჩავიდეს აზიაროს მამაზოცვიემ და რა ხდება ესეც სასწაული დინარი იორდანის ფეხდაფეხ გადაივლის წმინდა მარიამ ეგვიპტელი აზიარებს მას და შემდეგ იგი გარდაიცვლება უკვე დღეში და თვითონ ცდილობს რომ გაუთხარო საფლავი მაგრამ ვერ ახერხებს იმიტომ რომ ჯერ ერთი ათი იარაღები აქვს შეში ცდილობს ამოთხაროს მიწა მაგრამ მიწა მაგარია და ამ დროს გამოჩნდება ლომი ამაზოსი მე პირჯვარს გადაიწეს ხა რომ დაიცვა ჯვრის მადლით და ძალით ხეთისაგან თავი მაგრამ ეს არც არის საჭირო იმიტომ რომ ეს ხეთი გამოგზავნილია უფლისაგან რომ დაეხმაროს მას და ეს თათებით ამოუთხრის საფლავს და ჩაასვენებს წმინდა გვამს მარიამ ეგვიპტელისა აი ამდენი წლით ნაღვაწისა და დაასაფლავებს და მიაბარებს პალესტინის წმინდა მიწას. აი ასე აღესრულება წმინდა მარიამ ეგვიპტელი და ასე გახდება ჩვენთვის ცნობილი აი ეს დიდი ცხოვრება მისი. აბუნებრივია ჩდება კითხვა რატომ გვიდგენს წმინდა მარხვაში მის ხსენებას ერთ-ერთ კვირას. იმიტომ რომ ესე იგი მარიამ ეგვიპტელი როგორც წერილმა ვთქვით არის მაგალითი დიდი დაცემის შემდეგ დიდი აღდგომის. ანუ ეს არის ჩვენთვის სასწოება და იმედი რომ ამით თითქოს უფალი გვეუბნება შეიძლება თქვენ დაცემულები ხართ, შეიძლება თქვენ ცოდვილები ხართ, შეიძლება თქვენ ბევრი დანაშაული და შეცდომა გაქვთ ის წინაშე, მაგრამ სასოწარკვეთილებას ნუ მიეცებით, უიმედობაში ნუ ჩავარდებით. აი მარიამ ეგვიპტელის მაგალითი. აი შეხედეთ მას როგორ აღდგა იგი სულიერად, როგორ დადგა იგი ფეხზე, როგორ ავიდა მწვერვალამდე. თქვენ შეგიძლიათ ეს გააკეთოთ. თქვენ შეგიძლიათ მოინანიოთ ძველი ცოდვები და მოდით აი ამ გზას შეუდექით. გარდა ამისა, ეს ამ მაგალითის დადგინება კვირას, მეხუთე კვირას არის ალბათ იმის შეგონებაც, რომ ესე იგი ყველა ადამიანი, ყველა ქრისტიანი როგორ გულმოდგინეთ უნდა ებძოდეს აი ამ საზიზღარ ცოდვას, როგორც არის სიძვა. ეს არის ძალიან მძიმე ცოდვა, მომაკვდინებელი ცოდვა და ამავე დროს განსაკუთრებული ძალმოსილებით, ესე ძნელად დასაძლევი ცოდვაა, საკმაოდ იმ ხრივ რომ აი ბუნება, ხორციელი ბუნება ხანდახან ადამიანს ამისკენ უბიძგებს და მით უმეტეს თანამედროვე ეპოქაში და ყველა ეპოქაში სხვათა შორის ძალიან ბევრი ადამიანი იღუპებოდა აი ამ ცოდვით, როგორც ამას განსხვავსხვა გამოცხადებები ამოწევს და თანამედროვე ეპოქა კიდე უფრო გაჯერდა აი ამ ცოდვით, ესე თითქოს აი მოედო ეს ცოდვა ყველაზე სამწუხარო და მართა გულსაკლავი და სატირალი ის არის, რომ ხშირად ადამიანები დღეს ამ ცოდვას ცოდვას აღარ უწოდებენ, რათასნაირ სხვა ტერმინებს მოიხმარენ ხოლმე, მაგრამ სიძვას და მრუშებას თვითონ ამის გაგონებაც კი აღიზიანებს და აგრესიას იწვევს მათში. ანუ თითქოს ცოდვის ცოდვა გააუქმეს ადამიანებმა. ხა ღვთის წინაშე ვერანი არ გააუქმეს, ერთ-ერთი მცნება არის არა იმრუშო, მაგრამ აი ასეთი ეპოქა, ასეთი მძიმე ეპოქა არის, რომ ამას აღარ უწოდებენ ისინი ცოდვას. აღარა აქვთ მათ განცდა იმისა, რომ რამე ცოდვას ჩადიან და
Այստորը դղեմանդել էպոքաշի գանսակուցրեց միշելոնիան, չույն դավուպիկտը ծմինդը Մարիամ է գուրտելիս ծխորելաս, առամարդով դավուպիկտը առամետ վեվ է դրոտ մաս, այ շեղլիա միսի տրոբար կոնդակ իր տքվածտա, թու սիտվիս գուլի սիտղեմի եք, թու պիքրեմի եք, թու ազրեմի եք, այն ամցոդույցած չէիլ է բայիկս դայիղուպոս։ Հոգոց էթի մագալիթի գողակուշ են, էթի Քրիստիանիսա ռոմելց պիզիկ ուրատ արիղո ամշեխե Շեմդեք իխիլես ռոգորի ծոդայգի ջոջոխեչ, ռոգորի ուղ չավարդնելիս ջոջոխեչից գամոցխադրվից նախես։ Ասերոմ, ծպրինդա Մարիամ մեգուպտելի արիս չվենի շուամդ գոմելի, ուղթիստինաշերով գուապատիո չվենի չադենիցո� միս մեղոխ է բաս, միս շուրանդ գոմլովաց զանյան դիդի ձալա ագստա, հատքան ունդա, այս ունդա գամովի գենոր չույն դա, ամիս դիդի շեսած զտլ բաղոգ դա։ Կարդամ իրսա այմ իրա դղես, գուշին դել դղես, իրոգ սենևա դա սուլի էր դարձինավով դա եգի կարտվելեպիս աթոնս սարի դավիտ գարեջիս մոնաստերշի, իկ իծրցնելով դա իս սուլի էր ծխորելաշի, շեմդեք իգի մողացեղով դա դարուբանչի, ծիլով դա լեկեպիս մոգցևաս, շեմդեք ադավիտ դա չիլոգ ավկասեշի աստրախանշիցքի մողացերով դա էկլեսիատ տազարից աշենա, շեմդեք իզլարշի, ուղմդրով իզլարշի մաշին բևրի կարտվելի, ուղդակ է տազարի առակոնդատ, դա այս է սխադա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 սխ Սպինդա նացիլև իղո մինոմ դինար է, դա իկնա չամով ձանելուլի սակարթելոշի դա դագզալուլի սիոնի սակարթետրո տազարշի, այի չելև բա բերումաչունմա տելեմակորեպելումա արիցոտ եստրով սիոնի սակարթելո տազարիս, Սպինդա գակետեպուլի սապլավի, ես արի յուանը մանգլերիս սապլավի դա։ Սպաշորի սա ինտերեսուվա էրդի սաստավ ուրը գիորգի մետրոմետի դրոսիս գայիխսն այս սապլավի դա, այնամդրոս գանքորներբա մողթա մեպիսար, թետի մինդա դելմոցան մեկ իրիոնիս, չվենի պատրիարքիս, իրիոն սածագլիշվիլի սապլավի, մինդա ամրոսի ամգսարեպլիս, խելայիասի, ասև է չվենի պատրիարքիս, էսեց մինդանիա, ասեր այս սամի մինդանի սապլավի եղա։ Թույթոն ամդեն սաղուկուն է կլոցամի տրիանացիոնի սիտմենդի է, ամիտոմ ամդ մադլիս ծխարոս նու մողցղ դեպիտ է գամով է խենոտ ես, չույն խանդախան գավից լեպ այս իմ դիդրերոգոգ, ես է տավիս տավատարսեպուլ Մարդլովոս մանգախներ ութմուրձանի միստիս մամա ու դագուրձետ։ Մեծ մայ դագուրձետ։ Հանք իշե գաղթեն թրոմ գեսա ուբրեբոտը դեկ անոզի զուրեպ ծխորեմած եմ։